რასაც დათესავი, მას მოიმკიო უდიდესი სიბძნე არის ამ ჩადებული ამ სიტყვაში. ადამიანები, რომლებიც თესავენ თვითონ შურისძიებას, რომლებიც თესავენ ბოროტებას, რომლებიც თესავენ ძალადობას, მე თვითონ ხდებიან ამ ძალადობის ხერფლი. მე კატეგორიულად ვემიჯნები ყოველგვარ ძალადობას და არ მივესალმები იმ ფაქტს, რაც მოხდა. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ უნდა მიიღოს კანონი და აი ადამიანები, რომლებიც იძულებული არიან პატრიარქი, ეკლესია დაიცვან, მოქალაქეებმა კი უნდა დაიცვან, სახელმწიფომ უნდა დაიცვან შენი რელიგიური გრძნობები, რომ ადამიანები არ მივიყვანოთ ამ მდგომარეობამდე. ხო, რა მდგომარეობაზეა? კაცი არ მალავს, მე ვქენი. ხო, არა, იმიტომ რომ აღარ შეიძლება. ეს არის საშიში პროცესი. ეს ლევან ბერძენიშვილი, კაცო, მე ღმერთო მაპატიე, ნაღდათ არ მინდა ვინმე. ცოცხალი რო დადის, ისიც მიკვირს ზოგჯერ, იმიტომ რომ კაცმა ერეკლე მეფე მიწაში არ გააჩერა, შუშანი კი მიწაში არ გააჩერა. დავით აღმაშენებლის მერე ყველა მეფეებს მიდგა. ყველა მწერლები მიწაში ატრიალებენ მაგისი გამოთქმების გამო. ყველა ვინც კი რითიცაც ვამაყობს ქართველერ ყველას აგინებს და მე გამოდის და კვერცხები რატომ ესროლესო? შე უკვერცხებო და ბოდიში და უერთო ადგილო ადამიანო შემართლა რა. აი როგორ შეიძლება ეს მართლა ეს არაკაცი ესა ეროვნულ მოძრაობას რომ მიეტმასდება მართლა რა და მე იტყვის რომ მეო დისიდენტი ვიყავიო. რომელი დისიდენტი იყო რომ საქართველოს ეკლესიისა და საქართველოს სიწმიდეებს ძინამდე ბრძოლაში იყო ჩართული? ეს იყო ნასეთკა თავიდანვე, ეს იყო შეგზავნილი ეროვნულ მოძრაობაში ის და მისი ძმა, შევიდნენ ძმები, გამოვიდნენ როგორც დები. ეს ცნობილი ფრაზა, კარგად ვიცით ხო? ეს დები ბერძენიშვილები და ეს არაკაცები, ესენი მიყავთ მიყვანილი იმაში, რა ქვია, რომელიღაცა ბანკის კორპორატივებზე, მიყვანილი ყავთ უნივერსიტეტებში და ვიტყვი, ეხლა ნაკითხი ადამიანი არ ნიშნავს განათლებულს. მე არ უარყოფ, რომ ეგენი არია, ეგენი რა, ნუ ეს ბერძენიშვილი იდიოტი არის განათლებული, ნაკითხი, მაგრამ განათლება სხვა რამე არის. შეიძლება ეხლა ჰიტლერიც ძალიან ბევრ წიგს კითხულობდა და ბევრი დიქტატორი, მაგრამ განათლება სხვა არის. განათლება იმას ნიშნავს, რომ ბოროტების მსახური არ უნდა იყო. თორე ნაკითხი შეიძლება სერიული მკვლელი იყოს იქა იმაში, რა ქვია, რომელიღაცა ციხეში. და მიშა შვილდაძე, რომელმაც აი ეს მიიღო, ეს გარკვეულწილად ეს ძალადობა კამბოჯის დირექტორის სორბონის უნივერსიტეტის რა გამოსვლები ჰქონდა, აგერ ერთი მოისმინეთ, აგერ და ეს კაცი მე ყველას რო ემუქრებოდა და რაღაცა ფიურერივით რო იდგა იქ იმასთან იმ მიკროფონთან ერთი მოგასმენილებს რა. პოლიცია რო გვერდი გვერდგანა, გავარტყი ეგეთ პოლიციას და გავარტყი ეგეთ ძველ ბიჭებს, ბიჭო! რა ხდება ვაფშე? ასე მოდი ცოტა, ბიჭო! დაროვა ეკლესია კრიმინალი! დაროვა ეკლესია კრიმინალი! ეს დაწყალს! დედას კიდირებ! დედას კიდირებ, ბიჭო! მათი წლის გეგმებზე რო ლაპარაკობს, ეგ... ეგ... არამსადა ეგო! ყველანი თანასწორნი ვართ! პოლიტიკური უმცირესობებიც, სექსუალური უმცირესობებიც! შეგიძლია ჩათვალოთ, რომ ეს არის პირადად ჩემი მხარდაჭერა უმცირესობების მიმართ. ზუსტად ისეთივე შირმა, ქრისტე და სიყვარული ჩვენი ეკლესიისთვის! და ეს იყო ჟემოტრიალების წერტილი. ხوارავის არ უთქვას, რომ ამ დუარ ხოლმ. მადლობა. ვლადიმირ ვლადიმიროვიჩ! დავაი ძაგი მესაათ ბიჭო. მიხეილ საათაშვილის მართლობა. რა ნაკლები აქვს და რა უკეთესები. მოგწონს თუ არა? მოგწონდეს რა ამაში? თვალსაზრისი? არაფერი ცუდი არ არის მაინც. ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისი დარის. სერიოზული წინსვლები. აი ესე კომუნისტურად გიპასუხებ. შეიძლება მედია შეგ. დემაგოგიურად. რომელი მედია შეგვიდა? იცი რომელია მე? არა, მე არ ვიცი, მედია შეგვიდის თაობაზე. ეხლა იმ კინოში რო არის, ხო იცი? არა, ეს რო არის, არაჩვეულებრივი. ეს კაცი რო შეხედო გიშავ, ნორმალურია იტყვიანო რა. გიშია ეს მართლა, ეს ისინი მე დავიწყებული მქონდა. არა, ეს არ არის კარგი. არ არის კი. თან იძახის, თან ეს არის სამკურნალო და საერთოდ რავი გეი აქტივისტის ყოფილა და ერთი რამე არის ხალხო, აი ხო ხედავთ რა დღე? მე ვიღაცა რა პატრიარქს აგინებს. დავაი ტანკნაზოტო რო იძახდა ერთი მე ხა დავა ერთი ხო ესე იგი რა ვიცი კაცი მაში აპირებდი რა ქვია პუტინის ძინამდე სამწოლელად და ესე ვიღაცამ როგორ მოგერია ერთმა ადამიანმა ასე არ არის კარგად და ცოდუ არის ცოდუა და ამიტომ ერთ რამეს ვიტყვი მიიღეთ კანონი რელიგიური სხვათაშორის ინიცირებული იყო ეს ჩვენს მიერ რამდენიმე წლის წინ რელიგიური გზნობების შეურაცხყოფაზე გვინდოდა რომ ადმინისტრაცია
ფედერაციული წესით მაინც დაიჯერიყო სისხლის სამართლის კუთხეც რო საუბარი დავანებოდა. ეხა რატო არ გიდათ მიიღოთ ეს საცოდავი ადამიანები რომლებიც ვერ ითმენენ ეხა ყველას ვერ მოთხო რო ეხლა შევა ეს მაღაზიაში და რო გახსოვს ეს მეხსიერებაში როგორ აგინებდა პატრიარქს როგორ აგინებდა ჩვენ იმას ვერ მოითმეს ადამიანი ვერ მოითმეს და ამიტომ დასაჯეთ და მე აღარ იზამენ აღარ იზამენ მე თორე რა ვიცი მე ეს კაცი არ არის ჯამთელი